გარდა ამისა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეფასე ელიტა, ბურჯი, საბანკო, ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას ყადაღა დაადო. მაკონტროლებლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ უკანონო შემოწირულების, განხორციელების ფაქტზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეფასე ელიტა, ბურჯი, კვლავ სამართალდამრღვევად, სცნო. უზრუნველყოფის, ღონისძიების, გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება და ადმინისტრაციული საქმის მასალები განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს წარედგინა აღნიშნულია განცხადებაში.